საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა. ამჯერად ლიზა, როგორც ვიცი, ქედის მუნიციპალიტეტში იმყოფებოდა. მოგძანდი ლიზა და გადავიდეთ შენთვის სპეციალურად შემუშავებულ სივრცეში. მე კითხვებს ავიღე და ცოტას გადავაადგინებ ჩვენ სტუდიას. კეთილი იყოს შენი ფეხიც და ჩემი ფეხიც აქ. ეხლა რო კითხოთ ხომ არ ნერვიულობ და სასაცილო იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ იყავი ყო ჩვენ სტუდიაში. ლიზა, მოკლედ გვითხარი სადიყავი და რა გადაიღე, აი რა მოგვიტანე დღეს. მოკლედ მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. მე ამჯერად ვიყავი ქედის მუნიციპალიტეტში მერისის საჯარო სკოლასთან. სკოლის ბაზაზე არსებულ პანსიონში, სკოლა პანსიონში, სადაც 93 მოსწავლე სწავლობს ამჟამად, მაგრამ ისე ვთქვათ, გათვლილია 130 მოსწავლეზე. ესე ვთქვათ, სიუჟეტში ჩვენ ნახავთ და გავიგებთ იქ არსებული მოსწავლეების მოსაზრებებს, სურვილებს და განრიგს. რა მაინტერესებს, შენ როცა საუბრობ ხოლმე მოსწავლეებთან, რამდენი შეიძლება ხოლმე ეს სურათი, რასაც მოსწავლეები გიყვებიან, იმ სურათს, რასაც შენ ხედავ, შენი აწ უკვე გამოცდილი ჟურნალისტური თვალით. ესე იგი, არიან მოსწავლეები, ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ იმას, რაც სახეზეა და რასაც ფაქტები ამბობენ, ესე ვთქვათ, მაგრამ არიან მოსწავლეები, რომლებიც ერიდებიან ამაზე საუბარს, ჩემდა გაურკვეველი მიზეზების გამო. თითქოს რა კატეგორიის ახალგაზრდები ცხოვრობენ, ლიზა? ჩვენ ვიცით, რომ ამ სკოლაში ბევრი მოსწავლეა, თუმცა რაღაც ნაწილი რჩება მხოლოდ, ხო, პანსიონში. საიდან დადიან ეს ბავშვები და რატომ გადაწყვეტეს, რომ იცხოვრონ პანსიონში? ამ პანსიონში, ესე ვთქვათ, დადიან ბათუმიდან, ხელვაჩაურიდან, ასევე აჭარის მაღალმთიანი სოფლებიდან მოსწავლეები და ძირითადად ისეთი ბავშვები, რომლებიც დაუშვათ სოციალურად დაუცველი, ობოლი და ანუ ასევე შორმანძილზე ვინც ცხოვრობს, ესე ვთქვათ, შორი სოფლებიდან, მათი ტრანსპორტირება ხდება ორშაბათს მოდიან და პარასკევს გაკვეთილების დასრულების შემდეგ ბრუნდებიან შინ. მე ვნახე შენი ვიდეო, შავი მასალა ეგრეთ წოდებული და იქ რამდენიმე მოსწავლე ამბობდა, რომ უბრალოდ მინდოდა, რომ დამოუკიდებელი ცხოვრება გამომეცადაო და მშობლებისგან შორს, ოჯახისგან შორს მეცხოვრაო, საინტერესო გამოწვევა იყო ჩემთვისო. ანუ რამდენად ბევრი იყო ეს კატეგორია, რომელიც მშობლებმა მიცეს ნება, რომ ეცხოვრათ ცალკე და თვითონ მოინდომეს, რომ ეცხოვრათ ცალკე. აი შენ ესაუბრე მათ და რა გითხეს? კი, ანუ როცა ესე ვთქვა, სვამდი კითხვას, რომ აი რა მოგცა პანსიონმა, ერთ-ერთი, ანუ უმეტესი ამბობდა, რომ ვისწავლე დამოუკიდებლად ცხოვრება. ანუ როგორ ვთქვა, კვირი, ანუ ხუთ კვირაში ხუთ დღეს ატარებ დამოუკიდებლად მარტო და უკვე ჩამოყალიბებული გაქვს, ასე ვთქვა, შენი განრიგი და თვითონ მშობლების გარეშე გიწევს ცხოვრება და სხვადასხვა აქტივობების თუ ჩვევების ჩამოყალიბება. შენ დაგვირდები ხოლმე რა ხდება, როგორი ინფრასტრუქტურა, სპორტული დარბაზები, საცურაო აუზები და დრონები. ამ შემთხვევაში როგორ ვიცი, საცურაო აუზები და სპორტული დარბაზები, მე მგონი ძალიან ხვალაღალი ნათქვა მიქნება, იმიტომ რომ სკოლაში არის პატარა დარბაზი, მე როგორც ნახე ხო ლიზა? ამ შემთხვევაში როგორი სიტუაცია და რას ფიქრობ შენ, რას ფიქრობ, რა ჭირდება იმისთვის ამ სკოლა პანსიონს, რომ კიდევ უფრო მაღალი ხარისხის განათლება შესთავაზოს ერთი მხრივ, მეორე მხრივ რეკრეაცია? ესე ვთქვათ, როგორც უკვე აღვნიშნე, ეს პანსიონი არის მერისის საჯარო სკოლის ბაზაზე არსებული, ამიტომ ჩვეულებრივი სკოლის შენობაა და მის განთმოშორების არის საცხოვრებელი, სადაც ეს ბავშვები რჩებიან, იკვებებიან და ხერხდება, ესე ვთქვათ, მაშინ მათი განლაგება. პანსიონი 2014 წელს იქნა მისი რეაბილიტაცია ჩატარებული, ასევე ანუ ინტერნეტში არის განთავსებული განათლების სამინისტროს გვერდზე, რომ ანუ ამ პანსიონის ტექნიკით აღჭურვა მოხდა. თუმცა იყო ეს ტექნიკა. ჩვენ როგორც ვიცით, იქ ინტერნეტიც არ არის. ინტერნეტიც არ არის, ესე ვთქვათ, ვიცით, რომ ესე ვთქვათ, სკოლაში ტელეფონები მიზანშეწონილი არ არის, მაგრამ როცა ერთი კვირის განმავლობაში ხარ იქ, მშობლებთან კომუნიკაციისთვის მგონი საჭიროა ტელეფონი. ან მობილური არ აქვს ბავშვებს? მობილური აკრძალულია, ინტერნეტი აკრძალულია. კი, რატომ, რა მიზნით, ანუ თუ გითხრეს ხელმძღვანელებმა, რატომ აუკრძალეს? შინაგანაწესში ჩაწერდი, რო არ გაგაჭირდა. ანუ შინაგანაწესში კიდევ რა სიმკაცრეები წერია შენ ხო? ინტერნეტით არც ვერ გსარგებლობ, იმიტომ რომ არ აქვს. აქვს სკოლა პანსიონში ერთი ტელევიზორი. ბავშვები მის წუხილსაც გამოთქვამენ, რომ არ აქვს, ესე ვთქვათ, საკმარისი არხები.
და ერთ ტელევიზორთან ალბათ 80 ბავში უბრალოდ ვერ გადაინაწილებს დროს ვერ იყოფენ ხო რა ვიღაცას ფეხბურთის ყურება უნდა ვიღაცას საინფორმაციო ალბათ პულტი ვის ეკუთვნის რომ ვერ წყვეტ ვისი თიქია პულტი გასარჩევად აქვს ერთი ოთახი სადაც განთავსებულია ორი ტენისის სათამაშო დაფა მაგიდის ჩოგბურთი კი მაგიდის ჩოგბურთი აი რა თავისუფალ დროს რითი ერთობიან როგორ ატარებენ? ამ შემთხვევაში ახალგაზრდები კატეგორიებად დაიყო. წიგნები, თუმცა სკოლის პანსიონში არა ბიბლიოთეკა, სკოლის ბიბლიოთეკით სარგებლობენ და იყო ბავშვი, რომელსაც ხელვაჩაურის ბიბლიოთეკიდან ჰქონდა წიგნი წაღებული იქ. და ანუ ნაწილი რითი ერთობა, ნაწილი რითი, მაგრამ ეს გასართობი არ ამათვის საკმარისი და ასევე განიციან ინფორმაციის ნაკლებობა. უნებრივია, მე როგორც ვიცი ლიზა, მათ თავისუფალი დროც შეზღუდულიათ და აი ამ შიდა განაწესში ესეც წერია, რომელი საათიდან რომელ საათამდე შეუძლიათ მაგალითად ტელევიზორთან ძნობა, იგივე მაგიდის როგორც გართობა და ასე შემდეგ და რამდენი რა დრო აქვთ ამათ. ესე ვთქვა, დილის ორ შაბათს იწყებენ ცოტა გვიან, რადგან სკოლის პანსიონის ბავშვები და იქ მცხოვრები ბავშვები ერთად სწავლობენ და ამის შემდეგ აქვთ ესე ვთქვა საუზმე, სადილი, ასევე რაღაც წახემსებაც და 4 თუ 5 საათიდან მგონი გადადიან ესე ვთქვა აღზრდელების სწავლებაზე და 8 საათის შემდეგ აქვთ თავისუფალი დრო და 10 საათზე იძინებენ. კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვა და ვიდეო ნახოთ, ხომ არ დაინტერესებულ ხარ მენიუთი, იმიტომ რომ ყובה პანსიონის ხარჯი ამ ბოლო დროს აქტუალური, იმიტომ რომ ანუ თუ აქვს რუკა, ანუ გართობაზე და ინფრასტრუქტურაზე უკვე წარმოდგენა შეგვექვნა, რომ ისღა დარჩენია ალბათ, რომ გოგოები და ბიჭები განაცალკევან, მე მგონი ისეთი სიტუაცია როგორც მივხვდი პანსიონში, ანუ მენიუში რა აქვს, თუ იკვებებიან ისინი სრულფასოვნად. აი ესე ვთქვა, ამ ინფორმაციას კარგად არ ვფლობ, ამიტომ ცოტა თავ შევიკავებ, მაგრამ ბავშვების თქმით, მათთვის დამაკმაყოფილებელი მენიუ აქვთ. ისევ ბავშვების ნათლამს აქვთ ეს იგი თუ ბავშვების ნათლამს დავაღოთ. მოდი, ეს იყო შენი მოსაზრებები და შენი შეფასებები, რაც შენი თვალით ნახე. მოდი ახლა მოვისმინოთ იმ მოსწავლეების მოსაზრებები და შეფასებები, რომლებიც შენ მერისის სკოლა პანსიონში ჩაწერებ, ნახოთ ვიდეო. მერისის საჯარო სკოლასთან არსებობს პანსიონი. ანუ სკოლა საპანსიონო მომსახურებას ეწევა ჩვენი სკოლა. ასეთი მოგხსენებათ 4 არის საჯაროში და მათ შორის ჩვენი მერისის საჯარო სკოლისა. იგი გახსნილი არის 116 მოსწავლეზე. მას კაპიტალური რეაბილიტაცია ჩაუტარდა 2014 წელს აგვისტო-სექტემბრის თვეში სამხრეთში პროფესორად. და მოცემული მომენტისათვის 90 მოსწავლე ირიცხება პანსიონში. უფრო მეტი იყო, მაგრამ ახლა ბოლო პერიოდში სახელმწიფო პროგრამა დაიწყო მოსწავლეების ტრანსპორტირებისა და აქედან გარკვეული კონტინგენტი უკვე დადის ყოველდღიურად ავტობუსით. ემსახურება პირველ რიგში სოციალურად დაუცველ მოსწავლეებს. შორი მანძილიდან ცხოვრებ მოსწავლებს 3 კილომეტრზე მეტი მანძილიდან დაშორებულ მოსწავლებს, ასევე ობოლ მოსწავლებს დედით იქნება თუ მამით და დარღვეული ოჯახის წევრებს, ანუ ასეთი გამონაკლისი სახით არის ასეთი კონტინგენტი. მე ვარ ბაჩუკი თავდგირძე 17 წლის. პანსიონში ვცხოვრობს მე-3 წელია. მე ვარ ხატია თურმენძე 15 წლის. მე-5 წელია რაც სკოლა პანსიონში ვსწავლობ. მე ვარ მარიამ ქამელიძე, უკვე მე-2 წელია რაც მერისის მერიში ვარ და ვსწავლობ სკოლა პანსიონში. მე ვარ ამერიკა შარაძე, უკვე 6 წელია მოღვაწეობ სკოლა პანსიონში. ვარ სანდრო ბაპონიძე, 17 წლის, ამ სკოლა პანსიონში ვსწავლობ 3 წელია. მე ვარ ჭაბუკი დონბაძე, აქ გადმოვედი მე-2 წელია უკვე ვსწავლობ. მე ვარ მარიამ თურმანიძე, მე-9 კლასის მოსწავლე. და 8 წელია არის რაც მერის საჯარო სკოლაში ვსწავლობ. პანსიონი ამავდროულად არის ასე ვთქვათ ჩვენი სახლი. მთელი ერთი კვირა აქ ვარ ხო? პარასკევს მივდივარ შემდგომ გაკვეთილების შემდგომ და აქედან გამომდინარე ვცხოვრობ მე აქ, ამიტომ მაქავრობაზე ვზრუნავ და ვცდილობ რომ მაქავრობა იყოს მეტად ეკოლოგიურად სუფთა. დილით ადრევდგებით საუზმობთ, მივდივარ სკოლაში 10:30-ზე ირეკება სკოლის ზარი. შემდეგ
გააჩნია რამდენი გაკვეთილი აქვს დაახლოებით 3 საათისთვის უკვე ამოვდივარ და აქ. შემდეგ ავალთ გასართობში, სადაც ელემენტარული ის ტენისის მაგიდა არის და იმით ვერთობით. და 10 საათზე ვიძინებთ. ფრენბურთის წრეზე დავდივარ. ძალიან მიყვარს მხატვრული ლიტერატურა და მე ცდილობ ხოლმე რომ რაღაცაები წავჯიღაპნო. ხონისძიებებში ხშირად ღებულობთ მონაწილეობას და ასევე სამოქალაქო კლუბში ხელი ხელს, ესეც ერთ-ერთია, რომელშიც მონაწილეობას ვიღებ. სამოქალაქო კლუბში ვარ ხელი ხელს, ასევე ახლა ვიწყებთ ახალ კლუბს, ეკო კლუბს, რა ძალიან საინტერესოა ჩემთვის და ძალიან ბევრი მოლოდინები მაქვს. ჩემი მოხალისობა იმას უკავშირდება, რომ როდესაც სკოლაში არის ამ პროექტი და ვინც მთხოვს დახმარებას, ან თუ რამით შემიძლია ყველანაირად ვეხმარებდე. როგითხრათ სიმართლე გასართობში არ შედიო ხშირად და ვუთხრობ კლასგარეშე წიგნებს, ან ძალიან მიყვარს კითხვა. თავისუფალ დროს მე ვატარებ დარბაზში, რომელსაც არის ქვია გასართობი. აქ ძირითადად მე ვთამაშობ ჩოგურს. სკოლა პანსიონმა საწყენი არის, იმიტომ რომ ყოველდღიურ, ანუ ერთ და იგივე არის ყოველდღიურად. ძალიან კარგადაც ვერ ვიყენებ თავისუფალ დროს, იმიტომ რომ ძალიან ერთფეროვანია, ასე რომ ვთქვა. განვითარებას და წინსულს. ინტერნეტი იყოს, ტელევიზორში იყოს უფრო მეტი არხი, გასართობი არხები. სკოლაში ტელეფონები აკრძალულია, კი, ყველა სკოლაში არის, მაგრამ პანსიონში, როდესაც ვცხოვრობთ, ოჯახის წევრებთან გვინდა დაკავშირება, დალაპარაკება ან რამე, გარკვეული დრო მაინც გქონდეს სახელოვან და კარგ თაობის აღზრდას და წინსვლას, როგორც სწავლაში, ასევე სხვადასხვა მხარეს. გვექნება ძდომა ინტერნეტთან, უფრო საინტერესო აქტივობებს დაგეგმავენ თვითონ მასწავლებლები, როგორც აი ინტელექტუალური თამაშები. ძალიან დიდ ბიბლიოთეკა, ძალიან ბევრი წიგნი. კომპიუტერი რო იყოს არა და თან ინტერნეტთან ძდომა. ეს იმისთვის კი არა, რომ რაღაცა საიტები და რაღაც, უბრალოდ რომ თუნდაც მუსიკის მხრივ რო ჩაერთოს ან თუნდაც რაიმე ფილმი, როდესაც თავისუფალ დროს შეგვეძლოს ამის ყურება, მე ვისურვებდი მეტი აქტივობები იყოს, მეტი იყოს უფრო პროექტები, არა მარტო სკოლის პროექტი, არამედ პანსიონის პროექტები. დავბრუნდით ეთერში და ლიდა, შენ ხშირად წააწყდები ხოლმე რაღაცა პრობლემებს სკოლაში და რაიმე ბარიერი ხوار ყოფილა ან ადმინისტრაციის მხრიდან ან მასწავლებლების მხრიდან? ხომ არ ყოფილა ცდილობა შენ ჟურნალისტურ საქმეში შეიძლება ეს არ გადაიღო. ხო. ის არა ჩვენო. მოკლედ, ადმინისტრაციის მხრიდან იყო ესეთი მინიშნებები, რომ რაღაც სათქმელი და პრობლემის იდენტიფიცირება ცოტა რბილად მოგვეხდინა, ან მხოლოდ გვეჩვენებინა ის, რაც დაუშვათ ძალიან რბილად ჩანს და რაც კარგია, მაგრამ ეს ფაქტი მიმითითებს იმაზე, რომ არის პრობლემები და ამ პრობლემების, ანუ იციან ეს პრობლემები, უბრალოდ თავს არიდებენ არსებულ სიტუაციას. ხო, ჩვენ რა თქმა უნდა ლიზა არ დანებდა და შეულამაზებლად შემოთავაზა და მოგვიყვა ყველაფერი ისე როგორც დაინახა და აიქვა. მე დავამატებდი რომ მე მგონი დრო არა რომ ლიზამ დაიწყოს უკვე ნანახი სკოლების ხელახლა შეგვიყვა რომ თუ შეიცვალა აბა რაიმე მდგომარეობა დაგიმშვიდობთ მოგვიდა ახლა.